Ოსლოში ანდერს ბრეივიკის ათკვირიანი სასამართლო პროცესი დასრულდა. Პროკურორებმა მოსამართლეებს ბრეივიკის შეურაცხადა ცნობისა და ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართეს. Თუმცა, თავად ბრალდებულის მხარე ამის წინააღმდეგია. 77 ადამიანის კლობისთვის ბრეივიკს საბოლოო განაჩენს სასამართლო 24 აგვისტოს გამოუტანს. Ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული სასამართლო პროცესის ბოლო დღე დაცვის მხარის არგუმენტების მოსმენას დაეთმო. ადვოკატი მოსამართლეს უმტკიცებდა, რომ ანდერს ბრეივიკმა დანაშაული არა ფსიქიკური აშლილობის გამო, არამედ აუცილებლობის საფუძველზე ჩაიდინა. Მან იცოდა, რომ მკვლელობა დანაშაულია. სხვა შემთხვევაში პოლიციას რატომ დაურეკავდა და ჩაბარდებოდა? მას კარგად ჰქონდა გაცნობიერებული, რას ჩადიოდა. მან აირჩია მოეკლა, ისევე როგორც ამას ტერორისტები აკეთებენ. ისინი თავიანთ ქმედებებს პოლიტიკური ხედვით ამართლებენ, იმიტომ რომ ხედავენ ჭეშმარიტებას, რომელსაც სხვები ვერ აცნობიერებენ. დაცვის მხარემ სუბუქი სასჯელიან გამართლება მოითხოვა. ადვოკატის შემდეგ საბოლოო სიტყვა ნორვეგიელ ტერორისტს მისცეს. დაღუპულ დაახლოებლებმა კი პროტესტის ნიშნად დარბაზი დატოვეს. ბრეივიკის სიტყვით გამოსვლას მედია არ დაასწრეს. ჩემი ძმები მალე ახალ ტერორისტულ აქტს მოაწყობენ. ასეთი იყო ბრეივიკის ბოლო სიტყვა. სასამართლო დარბაზის გარეთ პროცესის მიმდინარეობაზე ასრთა სხვადასხვაობა იყო. აშკარაა, რომ იგი შეურაცხადია. შეუძლებელია ნორმალური ადამიანი იყო და 77 ადამიანი მოკლა. თუმცა მისი კრიმინალური პასუხისგებლობის საკითხი სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს. ადვოკატისთვის მნიშვნელოვანი იყო დაემტკიცებინა, რომ ბრეივიკმა დანაშაული მხოლოდ ერთი მიზნით ჩაიდინა, რაც მის მანიფესტის გავრცელებაში მდგომარეობს. დაცვის მტკიცებით თავისი იდეების გასავრცელებლად და მსოფლიო მედიის ყურადღების მისაპყრობად მას ადამიანების გარკვეული რაოდენობა უნდა მოეკლა. ანდერს ბრეივიკი 77 ადამიანის მკვლელობას აღიარებს და აცხადებს, რომ თავდასხმების მოწყობისას ულტრამემარჯვენე ანტიმუსლიმანური შეხედულებებით ხელმძღვანელობდა. იმ შემთხვევაში, თუ 24 აგვისტოს მოსამართლეები პროკურორების რეკომენდაციას არ გაითვალისწინებენ და მას შეურაცხადად არ გამოაცხადებენ, უმაღლესი სასჯელი, რომელიც ნორვეგიელ ტერორისტს ემუქრება, 21 წლიანი პატიმრობაა. Kabulis gareobanshi talibebis tqoobidan mzevlebis gatavisuflebis 12 saatian spetsoperatsias 20 adamiani sheetsira. Daugulta shoris 15 mshidobiani mokhalakia afganetsa da NATO samkhedroema talibebis 5ve mebzoli gaanadgures 40-ze meti mzevali ki gatavisufles spetsoperatsiashi aviatsiats iqo chartuli shearagebuli mebzolebis sastumro shenobashi ghamit sheichmen. Ramdenime damsunebelma tavs panjridan gadaxtomit ushvela. ლონდონში ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად წითელი ავტობუსის მძღოლები გაიფიცნენ. ისინი ზაფხულის ოლიმპიადის პერიოდში 500 ფუნტი სტერლინგის ოდენობის პრემიას ითხოვენ. მეტროს მატარებლის მემანქანეებს ოლიმპიადისთვის დამატებითი თანხა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტებმა უკვე გამოუყო. ავტობუსის მძღოლების პრემია კი ქალაქის ბიუჯეტს 14 მილიონი ფუნტი დაუჯდება. პროფკავშირის ლიდერების განცხადებით, მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში გაფიცვა ოლიმპიადის დროსაც მოეწყობა. ოლიმპიადაზე დასასწრებად ლონდონში ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვა. ამით ჩვენი საქმეც მოიმატებს. ყოველდღიურად გადატვირთული მოძრაობა და უამრავი მგზავრი იქნება. მატარებლის მემანქანემ ბაქანზე შესვლისას მხოლოდ ღილაკს უნდა დააჭიროს ხელი. ჩვენ კი ქუჩაში მოძრაობა გვიწევს. ამიტომაც უფრო მეტ ანაზღაურებას ვიმსახურებთ.